გამარჯობა, მე ვარ გიორგი ვაჩიბერაძე, ვსწავლობ აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ქალაქ ქუთაისში. კარგით. ერთი სიტყვით როგორ გრძნობთ თავს ახლა? ნერვიულობთ, არ ნერვიულობთ? ახლა უკვე აღარ ვნერვიულობ. ტესტის დასაწყისში ცოტა ვინერვიულე, რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივი მოვლენაა, მაგრამ რადგან უკვე ტესტი დავასრულე, საკუთარ თავში რწმენა მაქვს, რომ კარგად დავწერე და ამიტომ ეხლა აღარ ვნერვიულობ. ძალიან კარგი. რა ისწავლეთ საკუთარ თავზე ამ პროცესში? ამ პროცესში ვისწავლე, რომ მაქვს კრიტიკული აზროვნების უნარი უკეთესი, ვიდრე აქამდე მეგონა. და ასევე ბევრი რამ ვისწავლე კიდე, რომ მიუხედავად ეხლა სტრესი არის მაინც ეხლა ჩემთვის. შემიძლია მაინც კარგად გავიაზრო შეკითხვები და სწორი პასუხებიც კარგად. კარგად დაწეროთ. და აი თუ გაიმარჯვებთ, პირველი ვის დაურეკავთ? პირველი რა თქმა უნდა იქნება დედა ჩემი და შემდეგ სხვა ოჯახის წევრები, რა თქმა უნდა. კარგით, წარმატებებს გისურვებ. მადლობა დიდი.